საქართველო ყოველთვის იყო ევროპის ნაწილი და ის მის სივრცეს დაუბრუნდა. Ეს არის ქართველი ხალხისა და მისი მთავრობის დამსახურება, რაც ჩვენს პასუხისმგებლობას კიდევ უფრო ზრდის. Აცხადებს სპექტრთან ზესტაფონის მერი და პარტია ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე. ვასილ გველესიანის თქმით, ევროინტეგრაციის გზაზე პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმულია და ქვეყანას წლების ოცნების ასრულების შანსი გაუჩნდა. Ახლა საჭიროა ყველა მაქსიმალური გააკეთოს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრობის სტატუსის მოსაპოვებლად. Ოგეხსენებათ, რომ ასრულდა ქართველთა ისტორიული სურვილი, რომ ყოველთვის ქართველ კაცს ჰქონდა სურვილი ყოფილიყავით ევროპის ნაწილი და ევროსაბჭომ გამოაცხადა თავისი გადაწყვეტილება, რომ საქართველო გახლავთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა, რაც მართლაც ძალიან სასიხარულოა, რაც დამსახურება არის ქართველი ხალხის და მის მიერ ლეგიტიმაცია მიცემული ხელისუფლების. Და ვფიქრობ, რომ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ქართველისთვის, ახალგაზრდობისთვის განსაკუთრებით, ვისაც ხვალინდელი დღის სწავლის, საქმიანობის კარგი შესაძლებლობები ეძლევა, ხელფეხი ეხსნება იმისათვის, რომ ევროპული განათლება მიიღოს და მართლაც სხვაგვარად ააწყოს თავისი მომავალი და თავისი ცხოვრება. Ეს ყველა ჩვენთაგანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა გავითავისოთ, რომ აქ ჩვენი საკეთებელი საქმეა, იზრდება ჩვენი პასუხისმგებლობა და ყველა ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი მომართული იქნება იქით, რომ რაც შეიძლება მაქსიმუმი გააკეთოს იმისათვის, რომ არათუ საზეიმოდ ჰქონდეს კანდიდატის სტატუსის მონიჭება, არამედ რაც შეიძლება სწრაფად გავხდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრები და ჩვენ მივიღოთ ის ბენეფიტები, რა მოლოდინებიც გვაქვს აქედან. Statusis მიღების შემდეგ ქართული სახელმწიფოს ეროვნულ ამოცანას ევროკავშირის წევრობა და ეკონომიკურად ძლიერ სახელმწიფოში ცხოვრება წარმოადგენს. უჩა ჩუბინიძე იმ პოლიტიკურ და ეკონომიკურ ბენეფიტებზე საუბრობს, რომელიც სტატუსს შეიძლება მოჰყვეს. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო, იმიტომ რომ ბოლო 30 წლის მანძილზე, როცა საქართველოს ევროპული ოჯახისგან მიისწრაფეს, ესე ახლოს არასდროს ყოფილიყავთ. ერთი ის არის, რომ ჩვენი თვითმიზანი კანდიდატის სტატუსის მიღება არ არის, ჩვენი თვითმიზანია გავწევრიანდეთ ევროკავშირში და გავხდეთ ევროპული ოჯახის სრულუფლებიანი წევრი, მაგრამ საწყის ეტაპზე ამ ნაბიჯის გარეშე ამას ვერ მივახცევთ. შესაბამისად, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენ ცხოვრებაში და მართლა მისალოცია და ნამდვილად ულოცავს ული და გული. Რა შეეხება ამის შედეგებს და ბენეფიტებს, ნუ წინაზეც როდესაც რეკომენდაცია გასცა ევროსაბჭომ, მაშინაც მოგახსენეთ, ეხლაც გამეორდები, რომ აქვს ძალიან დიდი დატვირთვა ფინანსური კუთხითაც და პოლიტიკური კუთხითაც. ფინანსური, იგივე მონეტარული კუთხით, ეს არის ბენეფიტი ის, რომ მინიმუმ 100 მილიონი ევრო გვექნება წლიურად, რომელიც ჩვენზეა დამოკიდებული, ანუ რამდენადაც მიზნობრივად გავხარჯავთ, შემდეგ წლისთვის შეიძლება გახდეს 200, შემდეგ 300 და შეიძლება მილიარდიც. Ანუ ეს შეზღუდული არ არის. ეს რაც შეეხება პირდაპირ ფულად ინვესტიციას. ასევე წვდომა გვიჩნდება ევროპის გაერთიანებული ბანკის კრედიტებზე, რაზეც წინაზეც მოგახსენეთ, რომ ეს საერთო ჯამში პროცენტებს დაწევს, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობა გაიზრდება ფინანსურ რესურსზე. ამავე დროს ევროკავშირის აქ ძალიან ბევრი ფონდი, ძალიან ბევრი პროგრამა. Absolutorat ყველაზე გაგვჭდება წვდომა. Შეგვეძლება მივიღოთ მონაწილეობა და ამ პროგრამებში მონაწილეობა ავტომატურად ნიშნავს ფინანსების მოზიდვას. ეს იქნება Erasmus-ის პროგრამა, ეს იქნება ბავშვების მომზადება უცხოეთში სასწავლებლად, აკადემიური კვლევები, იგივე პოლიტიკური, არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური ბენეფიტებიც. დღეს უკვე ამით დგინდება, რომ ჩვენ მარტო აღარ ვართ, ანუ 27 ევროპის 27 ქვეყანა უკვე ჩვენს გვერდით არის და ისინი ამის ვალდებულებას იღებენ გარკვეულ წილად და ის რომ წევრი არა ვართ არ ნიშნავს რომ არაფერს არ წარმოვადგენთ. პოლიტიკურ ასპარეზზე ყოველთვის გვექნება მათი იმედი. ეს გაზრდის ჩვენთვის პოლიტიკურ სანდოობას, დობას და ჩვენს როლს და განსაკუთრებით რეგიონალურ წრილში, იმიტომ რომ უყურეთ რა სიტუაციაა. ჩვენ ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ შეგვისუსტა და ამიერკავკასიაში პოლიტიკური როლი, იმიტომ რომ აზერბაიჯან-სომხეთის კონფლიქტი იყო, აზერბაიჯანი ფინანსურად გაძლიერდა. ეხლა სომხეთი ნელ-ნელა გამოდის რუსული ორბიტისგან, ყველა ხედავთ, მისრაფის ევროპისკენ, დასავლეთისკენ,
ეს ძალიან კარგია, ორჯერ უფრო კარგია იმისთვის, რომ ჩვენ ისევ მნიშვნელოვანი ხდებით, იმიტომ რომ სომხეთს ჩვენს გარდა დერეფანი არ აქვს. Პოლიტიკურადაც ჩვენი წონა იზრდება და ერთ-ერთი ლიდერი შეიძლება გავხდეთ ამიერკავკასიაში. Ეს ყველაფერი შევაჯეროთ, უკვე კარგ სიტუაციაში ვართ, მაგრამ მომავლისთვის რომ საბოლოო შედეგამდე მივიდეთ ევროკავშირის წევრი გავხდეთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შრომა, გაერთიანება მოსახლეობის, პოლიტიკოსების ეს უნდა იყოს თემა, სადაც პოლარიზაცია არ უნდა იყოს. ქვეყნისთვის ევროპული შანსის მოპოვებას გეოპოლიტიკურ ვითარებას უკავშირებს ისტორიკოსი ლერი ბიწაძე. ეს ძალიან ბევრს ამის ნიშნავს. Თუნდაც იმას, რომ ევროპის ქვეყნებმა გვჩნეს ჩვენ და აღიარეს, რომ არსებობს ევროპული ქვეყანა, რომელსაც საქართველო ჰქვია და თავი ის არის, რომ ამით გამოგვიჭირეს რუსეთის კლანჭებიდან. Ეს არავის დამსახურება ეს არ არის. Რა თქმა უნდა, არც მთავრობის მიმართ, არც ოპოზიციის, ხალხის არის ნაზირობრივი და ძირითად ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამო. Თუ ისინი ჩვენ არ მივიღებდნენ წევრობის კანდიდატად, მაშინ რუსეთი დაეუფლებოდა ჩვენს ტერიტორიას და დაეკეტებოდა გზა ევროპას, შუა აზიისა და ახლო აღმოსავლეთისაკენ. Ჩვენ სასიცოცხლოდ ვჭირდებით ახლა ევროპას, განსაკუთრებით უკრაინისათვის, რადგან უკრაინის აბრეშუმის გზა უკრაინისკენ მიმავალი გადის ჩვენზე, შავ ზღვასა და შემდეგ უკრაინაზე. Ამიტომ ეს არის საერთაშორისო მნიშვნელობისაც და ჩვენთვისაც უდიდესი მნიშვნელობის. Თუმცა ერთი რამ მინდა დავამატო ამას, რაც მთავარია, რომ ეს არ ნიშნავს წევრობას ხვა. თურქეთი მაგალითად 1968 წლიდან არის ამ სტატუსით წევრობის კანდიდატი, მაგრამ ჯერაც არ მიუღიათ. Არ არის გამორიცხული ეს დიდხანს გაგრძელებს ეს, მაგრამ უფრო მგონია, რომ ამ გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამო დააჩქარონ. Თან იმის გამო, რომ კვლავ არ შემოვიდეს რუსის ჩექმა ჩვენს ტერიტორიაზე. საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ გადაწყვეტილება ბრიუსელში 14 დეკემბერს იქნა მიღებული. ევროპული საბჭოს სამიტზე 27-ვე ქვეყნის ლიდერმა საქართველოს ერთხმად უთხრა კი. ამავე სამიტზე ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის განხილვისას უკრაინისა და მოლდოვას გაწევრიანების მოლაპარაკებები გაეხსნა.